მეგობრებო, დღეს ჩვენ უნდა ვითამაშოთ Brawl Stars-ი. ჩემ მეგობარ მათესთან. გამარჯობა ხალხო. ახლა ჩვენ უნდა ვითამაშოთ Mega Heartbroken Rico. ახალი ისა ბოსი. და impossible-ზე უნდა ავიდე და 5 ავიღოთ. ხო. და ეს არის ჩვენი დუო, რომლითაც ბევრი რამე ბევრჯერ მოვიგეთ. ასეთები. სკვიკი ბოსი impossible 11-ზე ავედით ამ კომბოთი. ხო, და მე მეგობრებო, მე გირჩევთ, რომ აი ბოსებზე გამოიყენოთ ეს კომბო. და როცა დაესპავნებით, ეგრევე power cube-ები აიღოთ. თორე გაგიჭირდებათ მერე. მაგრამ ახლა ეს პირველი ბოსია და ძალიან მალე მოკლავთ. აა, ეგრე არის. მე წავიყუფებდი. რა ამბავია, დედა. ბიჭო, რატო იბრუნებ ძალას მაგი მიკვირს? ცოტა უსამართლობა ხო? მოვიდა. Power cube-ები არ დაყარე? აა, არა, მგონი არ იყრება ამ game mode-ში. კიდევ? ხო, რატო? აუ, ღარ. აუ, impossible-ამდე მგონი ვერ წავალ. El cambio. ნაჩო პანჩ. წავიდა. ძლივს მოკვდა. იმენა მო. რა, ძლივს მოვკანით. ზმა ისა ისიდან მიტიკი! ოპა, აუ გაჯეტია მომყვა. ემიზიზე მიტიკი იყო ბიჭო. მოცა ვიღაცა მიიღო. ახლა სუპერერი. ახლა ჩვენ ვართ ჰარდზე. ჰარდზე? აი შოპში რაღაცა მაქვს ეკობს. არა. Guess I have to be heroic. მეგობრებო, კომენტარებში დაწერეთ რამდენი ჯემი გაქვთ. მე მაქვს 300 რაღაცა. და მე მაქსიმემ დამიხარჯა ბიჭო. ჩემ აკაუნტზე შემოვიდა და დავხარჯია. არ ვიცი ოღონდ რატომ. ოღონდ ის რიკო. აუ ეს პირველი რიკო ძალიან მარტივია რა. ხო. ეგრევე ვკლავ. აუ ბიჭო, ნოკბეკი საიდან მოიტანა? მანოკბაკე. თანაც ელ პრიმო ახლოდან რო ისვლის ცოტა რთული კი არის. ა ედგარიც ეგეთია, მაგრამ ჰილური დარფავერი. ხო, მაგრამ ედგარის სუპერი უფრო მალე იტვირთება და უკეთესია. ხო. უნდა დავიჰილო. ახლა როგორც ხედავთ მეგობრებო, ცოტა გართულდა, მაგრამ აი ყველაზე რთული ესეც არა. გაჯედი. იეს, ეგრე. როგორც ხედავთ, არა ყველაზე რთული, იმიტომ რომ ესეც გავაკეთეთ. მეორე ისა კომენტარებში მომილოცეთ ეს კვირის წინ 20,000-ზე ავედი. რა? 15,000-ზე ახვევი? არა, 20. 20 რა ამბავია ბიჭო და მე 10,000-ზე არ თუ არ. ანუ მე დიდი ხანი ამ თამაში ერთი წელია ვთქვი. ერთხელ აკაუნტი მეგობრებო, ფინქსის აპდეითიო გამოვიდა, აკაუნტ რაღაც მოვიდა დაიქაკა და ეს ხო აკაუნტი. მე ოლის ის აპდეითი როცა იყო, მაგ რო შემოვედი ბიჭო. აა საერთოდ. მე 2025-ში შევუქმნელი ჩემი აკაუნტი. მეც. 25-ში ვიყიდე ეს ახალი ტელეფონი და. მეგობრებო, მე მინდა 100,000-ზე მყავს მოიწოდეთ. მეგობრებო, მე მინდა ის როგორ დავაგდე, 5-ებიდან დავაგდე, 0.1% იყო. რა? მინა როგორ დავაგდე 5-ებიდან. მინა დააგდე? ხო, 5-ებიდან დავაგდე. აუ 5-ებიდან ბიჭო, მე ის ამოაგდე სხვა ეპიკ ბრავლერი, რა ქვია იმას? პატარა ის რო ყავს კატა თუ რაცაა წელზე. 5-ები. ე რამდენი ყუთებია? მაგარი კარგია. უყურე. ლიგა დაწყობილია. ბიჭო, აქ ყველაზე დიდი მინუსი იცი რა არის, ფაურ კუბები. ანუ შენ რო იღებ და მეც არ მემატება. აი მაგია ძალიან ცუდი. ორივეს ვერ გვექნება თანაბარი ისა, რა ქვია. ვაი მე რა ოტა მოვკვდი შეუფრთხილად. არა. 200-ზე ვარ დარხეული მაქვს. რას დამზდებს? გამანებე, ე! ტიტანი რო ხარ მე რაღა გიქნა. აი ახლა ერთ დარტყმაში მოკლავ. პროცენტია მაგარი. ხო ხედო. როგორც ხედავთ, ედგარი უკეთესია ალპრიმოზე ბევრით. ო. თეო ფაურკუბები მეამაღებირე. ხო, იმიტომ რომ ისა უკეთესი ბროლერია. Divine intervention. პირო მხოლოდ ექსპერტზე ვარ და უკვე რთულია. ხო უკვე. აი, მაგრა გაართულეს. სკი უფრო იზი იყო თუ სკი უფრო სკის ბოსი უფრო იზი იყო თუ ესა. სკვიკის ბოსი უფრო მარტივი იყო, მაგრამ ბევრი. წარმოიდგინე ახლა ამაზე ექსპერტად ის რა ავიდე 16-ზე დარხეული გვაქვს. ავიდა. ბიჭო, მათე ის რო იყო, რა ქვია? რომელი ბრავლერი იყო გასულ შეიდის? შენ მიხვედი იქ ისა ბოლ იმპოსიბლამდე? ბოლომდე. დასრულე? ყველა ეგ არის ყველა გავხსენი. წავიდა და ერხა. საით ხვდები? ბიჭო, ამასაც ძალიან ახლოს არის, ხო იცი ამ ოქროს შუაში. მოკვდი. Adiós, amigo. რა შევშოვდი? აი ბიჭო, სამი ის რო აქვს სიცოცხლე, აი ძალიან ისაა. აი რიცლება რა. ჩვენ უნდა მოგცეს ეს სამი სიცოცხლე მაშინ. არა, უყავდი აღარ ვიცი. Let's go. დასპაუნება არ დამეცოდა. ვიდრე რა ტოქსიკი. ოპა, თეო 100 power point-ი ავიღე და მე კეიოს დროპი. რაღაცა ახალი new make quest-ი მაქვს, 40 ადამიანი უნდა მოკლა. ბიჭო, ეპიკია მოვიდა. ხედო, 100 ცალი ჯემი და 2 ცალი სტარდროპი მაქვს ისა, იქა. ბრაუფაში, აბა რა დავაგდებ. კეიოსიდან ამომივიდა ეპიკი. აია. აი კეიოსებიდან ზოგჯერ აი არა, ერთხელ ულტრა. მეგობრებო, სტარდროპში მიფიკი მაქვს, მეგობრებო, სტარდროპში მიფიკია. აბა რა მოგივა? აბა ბერი სკინი გავაგდე. ბერი შენი ბოლო ეპიკი იყო და მეტი ეპიკი აღარ დარჩა, ამას ყველა ეპიკია. მეგობრებო, ყველა ეპიკი არ მაქვს, ერთი ეპიკი მაკლია. By Angelo. ბიჭო, ანჯელოსთვის ის, მაგრამ რა ქვია, ვასაბის სკინი და ხედო, ეს სკინი გავაგდე. ბიჭო, გრეიზე უყურე რა სკინი მაქვს. მე სკინი დავაგდე ნახე. სამურაი გრეი და ბიჭო, ანჯელოსთვის ის სკინიც მაქვს, რა ქვია, ხო იცი? ვასაბის სკინი. But I will. გაგაუცოთ. რა? თევდამს. ისა ბრავლე, მეგობრებო, ნახეთ. კოლზე ეს ვარიანტი მაქვს, ეს ვარიანტი მაქვს და ეს ვარიანტი. როგორც ხედავთ, მათეს და სამივე ლეჯენდარი არის. როგორც ხედავთ, მათეს აქვს ძალიან მაგარი სკინები ბევრი ბრავლერებისთვის. მეგობრებო, ეს სკინი გავაგდე. მაგრამ ელ გრინოზე მაგარი არც ერთი არაა, იმიტომ რომ უკან შეხედეთ. თენო, ელ პრიმო თუ ელ გრინო? ელ გრინო. All right, who needs divine intervention? სკინს ელ გრინო ქვია და რა. აი ელ გრინო ქვია სკინი. აი ეს ბოსი აი. თენო, მე ხორი ბოს ერთი ერზე მეჭირვები. დაახლოებით ხო, იმიტომ რომ ვიჭო, ედგარი ელ პრიმოს აი ბევრი აი ზედმეტად უკეთესია. აუ უკვე გვესვის, დაგვანებე. თო მე გავხსნი ამბებს ხო იცი? მე გავხსნი ცოტა, აი და დამიჯ დავუკლებ. შენ დამეხმარე. დამიჯ ვუკლებ. ავიდა, ეგ არის. 14 მანქანა აბა, ვიკო. დავაკლებ. არ მოხდა ეგ არის. მოი რა ამბავ? აუ ბიჭო, აი ამებს იქეთ-აქეთ რო ისვის, აი ძალიან ისეთი, აი ცუდია. აცილება ძალიან რთულია ყველგან ამაყი. რიტომ ხილავს კი არ კლავს. ხილავს. ოჰო, როცა შორში ვარ, მაგრამ კლავს და როცა ახლოს ვარ, ხილავს. უდი. ხო, თერო. გავიქცი. შეიქცე თუ აი. და გავიქცი. პრიმო ამაში ძალიან სუსტია. ოუ, ახლა დამიწყოს როლა. მოდი აქ აბა, რას მიბედავ? ხო, მიბედავს ასასილო. რაღაცა გამიბედა. ამიხილებით საკმარისად. არა, მაგრა გაართულეს, ბიჭო, ის რა მარტივი იყო. ობა ქუსტი შევასრულე. Here to save you. Again. Here to save you again. აუ ბიჭო, ქროუ თუ გამახსული გექნებოდა, კაი იქნებოდა. როგორ იცი ქრო რომ ყავს? I smell a rat. მავერიკ ქრო. ქროზე ჰაიპერჩარჯი კი მაქვს. ხო, ბიჭო, მარე გამახსული არ გაქვს იცი. ხო. Guess I have to be heroic. კაპიტან ქრო მინდა მე. Don't mess with my crew. აუ ეს ქრო მაგარია. ქრომბო ქრო. I smell a rat. ხედო, რა შეიძლება მალე უნდა გამაგზო ქროუ რო ეს ბოსები დავამარცხოთ. აუ გლოვერს ვიყენებ რა. Did you know აი, შენ ამხილე, შენ ამხილე. დაქილავ და როცა მოკლები იმას ისა რა ქვია, იმას მოკლავ გრძელე ხაზით და ტყუებს ხო, ავაცილებ. ბიჭო, თან ჩემი სტარ ფაუერითას ვიხილები და შენც ვხილავ. აი ბიჭო, გლოვერი ძალიან უპიბრავლერია. მოდი მომავალ. შევაჭი. აი, მე არ გაწმეს ვარი. Don't be a mock. აი, თეო ვხილეთ. მათე მე სამჭირდება ცოტა პარკურები. თეო მეტი აღარ აიღო. აუია. თეო მეც მოვავი, თეო მოვავი. ოკალი, კიდე მივაბი. აღიდგები ესე და აუ გლოვერი და ეს დუო ძალიან ოპია, მაგრამ ბიჭო სკვიკის აპდეიტი მგონი გლოვერი მე ხო მე არ მყავდა მაგ დროს გლოვერი. ახალგახსნილია ეს გლოვერი. დაერხვა აღარ. მოუდი. ძალიან გაძლიერდა ეს რიკო. ვიცი. დააბახეს. ხედო, იცი რა შვები ეხა იმერა რიკოს სისხლისითო. გემრიელია. როგორც ხედავ. Rico wins. I'll give it a try. This isn't failure. It's data collection. Guess I'm not resilient ეს პორკუპი მაინც მინდა. პორკუპი, ვაიმე. არა! გაჭედილი ვიყავი. აუ ბიჭო, თედო ეტა მალე ამომეწურება დრო და უნდა ჩავასმევიდო მამაჩო. კარგი. მეგობრებო, ერთ რაღაცას გაეტყვით, ამ გამომწერამდე თუ ამიყვანთ face reveal-ს გავაკეთებ. Take the L. ხო 100 გამომწერამდე. და 1000 გამომწერდე ხო ავა თედო მე გავაკეთებ. ხო. 100,000-ზე სანდრო. Take the L. Ooh, take the L. Boombox, baby. Boombox. Baby. Easy. Yes. The box goes boom. Boom. Power Rangers. Take the L. Take the L. Move those feet to the boombox beat.